Griezmann nedir Ricardo? Mogesa almıyor muydu? Şöyle bakalım Dağma hocam. bir doğru hiç mi isteyeyim? Ne sebebi? Jüris Morat her şey. Mumnatle Bavşivi. Tam natlı başı gada uykada asilari. Da ramdenime tüysin ki de Mumnatle Bavşivi. Raşit gada maktevine sasormuz da ati vari. Rastlayacağız, gada maktevine. Beni de onki de buleba ma interese. Samsak istan da kavşire bit. Onda yigebdes tu ara eklesiya natlı başı puls. Da kuelas. Skolaşı albat nastavliyakus. Abut Pülelis istoriya romelits gaxta Kristiani gaxta martmanidebeli da gadaixtiada tu ara man raime tanxa imashi ro gaxta martmanidebeli da aris tu ara es martebuli da stori da garda amisa va intereses romel utskhols tunda tmundeba ro gaxtes martmanidebeli mashin otsa mamao amashi motkhos tanxis gadaxtas a me darchet eter shi az kitkhveb tsa es kitkhveb kaitisha არა გისმენთ, გისმენთ. ეს კითხები თქვენ ძალიან ხშირად ისმება ჟურნალ გაზეთებში, კარიბჭეს აქვს კითხვა პასუხი. პასუხი მაღაზე დასახურებს ხრიდან საკმაოდ ტრივიალური და ცნობილია, ცნობადია. უბრალოდ მე პატისხემ და გავიმეორებ ამ ყველაფერს. არავითარი და ის ღდელი რომელიც ითხოვს ეგრეთ წოდებულ სტავკას, ეს არასწორია. და ეს რა თქმა უნდა არასწორი ფორმა და მიუღებელია. ეხლა თქვენ შეიძლება შემოდავთ ბევრი ესეთიო, შეიძლება დაგეთახოთ და არ დაგეთახოთ, მაგრამ მეორე მხარე არსებობს რომ აუდინ გამი საქართველოს თვითონ თვითონ ამაში ხომ უნდა ამოარტყავს თვითარი ბატონო ამაში ხომ მეთანხმებს ხომ უნდა გადაიხადოს სახელმწიფო გადასახადი მაშინ როცა თანხასიდებს არა ეს რეგულირება არ ეხება საპატრიარქოს ეს სხვა თემაა საუბარი მაშინ დაფინანსებას რატო იღებს საპატრიარქო ეს საქართველოს გადაწყვეტა ერთი წუთი ეს უკვე სხვა თემაა მაგაზეც გიპასუხოთ არა იგივე თემა არის ზუსტად თუ კი დაფინანსებას იღებს სახელმწიფოსგან მაშინ რაღაცო ითხოვს დამატებით თანხას და რატო ხდება კი სორი მიდგომა რა თქმა უნდა მესმის ასაცაო კი ბატონო კი ბატონო როგორ მოგვართოთ უკაცრავად ბექა გენსოლი მესმის მტკივნეული თემებია გასაგებია არა მარტო საბატონო სხვასაც კი აფინანსებენ სხვა კომპენსიებსაც უყურეთ ეს არის სახელმწიფო ასეთი მიდგომა მაგრამ შემოწურულობები როდესაც ბრევლი ხარძე ცხოვრობდა ოდითგანვე ასე იგი ვთავსახურებ იმიტომ რომ მათ მთელი ცხოვრება მიძღვლელი აქვთ ჩვენი სული სამკურნალოდ ეს არის კანონი საკანონო მაგრამ ეს არის ნებაყოფლობითი თავისუფალ ნებაზე დაფუძნებული გინდ ყოფილა დაფინანსება გინდ არა ეს დაფინანსება გაწერილია ბიუჯეტში და ხმარდება გარკვეულ მიზანმიმართული ესე იგი ის აქვს მიხვდით ხო თუნდაც ხელფასი იყოს თუნდაც სხვა სასავლებები გიმნაზიების ელემენტარები და ასე შემდეგ ესეც მარტივი თემაა ეხლა მე რო არ დამდონ და რამე არ შემეშალოს პაპატიეთ რო თავ შევიკავებ სრულ აბ ესე იგი ფუნდამენტური პასუხისგან ხო ხდებით